საღამოშვიდობის ეთერშია გადაცემა სუბიექტური აზრი ჩემთან ნათია მიქიაშვილთან და შალვა რამიშვილთან ერთად საღამოშვიდობის შალვა. Ტინკი ვინკი, დიქსი, ლალაპო, ეს მაესტროები დაგვირიგეს და რაღაც წერეღი პუცა ვარ და მინდა მაესტროს დირექციას ვთხოვო რომ რამე საორსულო მაიკარ არის ესეთი. ღიპისთვის. სუკიატნიალის არ უნდა ცხოვრების ნორმალური და ჯანსაღი ჭირდება. სუკიატნიალის свобода. და ხოც ქართულად რო თარგმნა მაშინ გახსოვს? ძ ც თ გამოდის. ზუკნებმა წაგვართვეს თავისუფლება. სუკი სხვანაირად ბ-თი თარგმნა. ზუკნები. აი ხა შენ მასწავლი მე ციხის ჟარგონს. ციხის ჟარგონს არა, შენ რუსული გასწავლე. როგორ გათავხედა რა. ეგ რა და ეგ შენზე კარგად ვიცი. ციხის ჟარგონი არ ვიცი, მაგრამ ალასანია რა დღეშია ვერც იმას ვეკითხე. რაღაცა საოცარი შინაარსის ინტერვიუ გავსწავლდა. ესეთი გაზეთი არსებობს სოფლიო და საქართველო, რომელმაც დაბეჭდა ინტერვიუ. საოცარი ინტერვიუ. ირაკლი ალასანიასთან, რომელიც აპრიორი უშვებს იმას, რომ შეიძლება არჩევნები წააგონ. ციტირებას გავაკეთე და შენ თან მიხვდები და მაყურებელიც რაშია საქმე. ესე იგი ირაკლი ალასანია ფიქრობს, რომ დღეს ქვეყნის მოსახლეობა მზად არის ცვლილებებისთვის. თუ კი არჩევნები გაყალბდება და პარლამენტში მეორე ადგილს მოიპოვებენ, არც ამით დაშავდება რამე. ისინი ყველა ძალასთან ითანამშრომლებენ, მათ შორის სააკაშვილთანაც. ამასთან ალასანიას დიდი იმედი აქვს, რომ შეძლებენ სააკაშვილის გარეშე გააგრძელონ ქვეყნის განვითარება. ნაწილი მეორე. თუ პარლამენტში უმრავლესობით ვერ შევალთ, ეს არ იქნება ტრაგედია ჩვენ ყველა ძალასთან ვითანამშრომლეთ, მათ შორის სააკაშვილთანაც. საერთოდ ჩვენ უნდა მივეჩვიოთ იმას, რომ მომავალი პარლამენტი იყოს მრავალპარტიული და დაბალანსებული. და მესამე, რეგიონებს შესაძლებელია ვერ მოვიპოვოთ სერიოზული მხარდაჭერა. ხელისუფლებას არჩევნების მოგების მზა ბერკეტები აქვს, როგორც ადამიანური, ისე ორგანიზაციული. ირაკლი არჩევნებში მონაწილეობის მიღება გინდა? არა, მან სხვა შორის დღეს მე უარყვეს ეს ინტერვიუ. ხო, არა სადროს ოღონდ ჟურნალისტები ვერ იპოვეთ ვის დაწერა ხო იცი? და გარდა ამისა ჩანაწერს სანამ არ მოვისმენთ მანამდე არ დავიჯერებ. არა, ვერაფრით ვერ დავიჯერებ ამიტომ. შანსი არ არის. სოციალურ ქსელებში, Facebook-ზე მათ შორის არის ატახილი საოცარი ამბავი ამასთან. ამ ინტერვიუსთან დაკავშირებით ჩვენ გვინდა აუდიო ვერსია აი ამ ინტერვიუს ჩანაწერი. აი ნუ მე მგონი ზიაბანდი პონტია. და კიდევ ერთხელ გავიმეორებ იმას, რომ ანუ ჩვენ ჟურნალისტებს, საინფორმაციო სამსახურის ჟურნალისტებს ჰქონდათ ცდელობა დაკავშირებოდნენ ამ ინტერვიუს ავტორს, ამ წერილის ავტორს ამ შემთხვევაში. თუმცა ვერ მონახეს ეს ადამიანი. ვერ იპოვეს. დააკმაყოფილებს თუ არა მოსამართლე ივანიშვილის ადვოკატების ადმინისტრაციულ სარჩელს 27 დეკემბერს გახდება ცნობილი. ჩვენ გვყავდა ადვოკატი და თქვა რომ საკუთარი კარიერი დაგეგმოს. აგებს პასუხს. კი ბატონო. კონკრეტულად ამ განაჩენზე არა, იმ ფაქტზე რომ მოქალაქეობას დაიბრუნოს როგორ და რანაირად ეს მისი საქმეა, იურისტები ხო იცი, ერთი დღით ადრე არიან დაბადებული იმაზე. კლინტონი მათ შორის ოპოზიციის შეხვდება საქართველოში დაგეგმილი ვიზიტის ფორმატში და მათ შორის ბიძინა ივანიშვილსაც. ბიძინა ივანიშვილს შეხვდება ყველასთან ერთად? კი. ასე წერია. სააგენტო პირველი აღწელებს ამ ინფორმაციას. იქ შენიშა უკვე დაიხუროს კუდი და წავიდეს. ამიტომ კლანეზე წალიზავენ. ხო და სააგენტო პირველი აღწელებს ამ ინფორმაციას, ოღონდ არ არის მითითებული კონკრეტული ვადა როდის ჩამოდის კლინტონი საქართველოში. გარდა ამისა, რეგიონალური მაუწყებლის ასოციაციის დირექტორი ნათია კუპრეიშვილი ასოციაციის ყოფილ წევრს ბადრი ნანიტაშვილს თავდასხმაში ადანაშაულებს. ბადრი რა დააშაულა? დაესხმა თავში რა? 2009 წლიდან დაიწყო ეს კონფლიქტი. ხო. ხო და ანუ 21 დეკემბრის საღამოს ნანიტაშვილი თავს დაესხა და ფიზიკურად გაუსწორდა, მის მეუღლესაც სასროლი იარაღით დაემუქრა ამასყობა ნათია. კუპრეიშვილი ნანიტაშვილი თრიალეთის შეფზე ოღონდ დაემუქრა იარაღით. ოღონდ ჩემთვის ძალიან ძნელი დასაჯერებელი ფაქტია და თუ გაცხარდა არა ბადრიანტესთან მას რამდენიმე ინტერვიუ ჩაწერილი და ვიცი კაც მაგასთან ტელევიზიაში შანსი არ არის, არ ამგონია აი იარაღი რა თავდასხმა. და ნანიტაშვილი გამართავს პრესკონფერენციას ამასთან დაკავშირებით და აუცილებლად გასცემს პასუხს ალბათ ამ ბრალდებას, თუმცა ნუ აი კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ საოცარი ფაქტები თუ ეს ადამიანი არის ძალიან შვიდი. ეს არის საოცარი ფაქტების საღამო. საოცარი ფაქტებისა. კიდე მესამე საოცარი ფაქტი. იცი ხო ბანკი ქართულში ანუ რამდენჯერმე გვაქვს ჩვენ ეს ამბავი მაყურებლისთვის მონათხრობი, რომ მიმდინარეობს იმ დაყადაღებული ქონების რეალიზაცია, რომელიც ბანკს და დაუბრუნდება მფლობელს. იცი რამდენი გამოვიდა? კიდე 11 ობიექტი გაყიდეს. 67 მილიონის ლარის ღირებულების ობიექტი გაიტანეს. მთლიანობაში დაახლოებით 40 ობიექტია ბანკი ქართულს დაყადაღებული ობიექტებიდან გატანილი აუქციაზე და აქედან თითქმის არც ერთი არ არის გაყიდული. და ყველა მათგანი ეს პირდაპირ წესით, ანუ დაისაკუთრა ეკონომიკის სამინისტრომ და რამდენიმე ობიექტზე, ანუ დაახლოებით 3 თუ 4 ობიექტზე იყო, თქვა, დაინტერესებული პირები არსებობდნენ, თუმცა რა თქმა უნდა ეს აუქციონები ეკონომიკის სამინისტროს მოგებით დასრულდა და არა კონკრეტული პირების.
გარდა ამისა, საინტერესოა ის, რომ ეს დაყადაღებული ქონება კონკრეტული სქემით უბრუნდება პირველად მფლობელებს. ისე სხვა შორის მე ბანკი ქართუს ადგილზე რო ვიყო, მე თვითონ გავიდოდი და მე თვითონ შევიძენდი ამ ქონებას. ვერ ყიდულობ მაგას გიხსნი. რატო აუქციონი? ეკონომიკის სამინისტრო ისაკუთრებს ხო და რამდენიმე სუბიექტი როდესაც დაინტერესდა კონკრეტული ობიექტით. ანუ აი თქვა მე მინდა აუქციონზე გამოტანილი ჭიქის ყიდვა. მე ვარ ეკონომიკის სამინისტრო, შენ გინდა რომ იყიდო, ხო? ჩემი ანუ მაინც მე მოვიგავ. რანაირად მე თქვი შენზე მაგარი ფასი. არა, შენ თქვი შენზე მაგარი ფასი და მე ეკონომიკის სამინისტრო ვარ და გეუბნები არ მართლა. ხელების გადაგრიხის პრინციპი. ხო, ნუ რა თქმა უნდა. და ეს კანონი რომ მიიღეს, რომ სახელმწიფო არის უპირატეს მდგომარეობაში დგება იპოთეკის დაყადაღებისას ბანკთან მიმართებაში, ანგრევს საბანკო სისტემას. დარწმუნებული ვარ ახლა ბანკირებს ეს კანონი არ მოსწონდა და ჩუმად არიან. ერთი ბანკი ქართუს წინააღმდეგ მიმართული აი ესეთი საკანონმდებლო შეტევა იწვევს მთელი საბანკო სისტემის ჩამოშლას. კი, თუმცა როგორც ჩანს აქ კიდე სხვა რაღაცები, ანუ ასე მარტივად არ ხდება, ანუ საბანკო სისტემა შეიძლება ჩამოიშალოს, მაგრამ შეიძლება ამ შემთხვევაში თან ქართულ ბანკზე უბრალოდ იმდენ, ანუ სხვა ბანკებზე იმდენად ვრცელდება სახელმწიფო ზეწოლა, შალვა რა შეიძლება თამაშგარეთ მდგომარეობაში აღმოჩნდეს და ამ წუთას მე პროდიუსერმა მაცნობა რომ ქეთი დოლიძეს დაურეკავს ჩვენთან სტუდიაში, რომელმაც განაცხადა, რომ ის პირადად ესაუბრა ირაკლი ალასანიას პრესამსახურს, რომელმაც კატეგორიულად უარყო ალასანიას მიერ ამ შინაარსის ინტერვიუს მიცემა და გარდა ამისა ძალიან და გარდა ამისა ის ამბობს რომ როცა ალასანიას პრესამსახურმა მოთხოვა აღნიშნულ კონკრეტულ ჟურნალისტს ეს ჩანაწერი უკვე რედაქციაში გაცეს პასუხი რომ ეს ჩანაწერი წაშლილი იყო. თუ შესაბამისად არ არსებობდა ეს ჩანაწერი, კეთდოლიძე არის ცალკე ტელევიზია. რომ უშვა მარტო დაამარცხებს მიშას. მარტო? კი, გასულ დასუტილებს. დავით ბაქრაძე მეორე მესამე მოსმენისას კი ყავს ასეთი მაღალჩინოსანი შეიძლება ვერ შეამჩნიო მაგრამ არის მეორე ადამიანი ხელისუფლებაში დავით ბაქრაძე საარჩევნო კოდექსის შესწავლის ცვლილებების პროექტის მეორე მესამე მოსმენის განხილვისას დიპლომატების რეკომენდაციები იქნება გათვალისწინებული აქ საუბარია სხვადასხვა რეკომენდაციაზე მაგრამ მე კიდევ ერთი საოცარი ახალი ამბავი გინდა გითხრა ხო კარგად მისმენთ შენც და მაყურებელმაც სახელმწიფოს საკუთრებაში მოქცეული უძრავ-მოძრავი ქონება ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებების განმახორციელებელ ორგანოებს გადაეცემა. როგორ? არა, მოიცა. რა მოიცა? ვის გადაეცემა? კარგად მისმენა ახლა უყურე. დავიდა, განშიფრე. საუბარია იმ უძრავ-მოძრავ ქონებაზე, რომელიც სისხლის სამოქალაქო თუ ადმინისტრაციული სამართალწარმოების წესით სახელმწიფო საკუთრებაში აღმოჩნდა კონკრეტულად. ასევე საახსრულებო წარმოებათა შესახებ. გადახდის უუნარობის საქმის წარმოების შესახებ, საგადასახადო კოდექსის და სხვა შესაბამისი კანონების საფუძველზე სახელმწიფოსთვის გადაცემული ქონებას. ხო, ანუ საგადასახადო დავალიანება აქვს და კომპანია წაიღო, შენობა წაიღო, სახლი წაიღო, ტელევიზორი ოპერატიული სამძებრო ღონისძიებების განმახორციელებელ ორგანოებს. კუდი, სოდი, პროკურატურა. დედასპიცა. ან დავუშვათ იქ საბავშვო ბაღი მინდა რაღაცა სასწავლო დაწესებულება რა. არა, ოპერატიული სამძებრო ღონისძიების განმახორციელებელ ორგანოებს, რომელსაც რა თქმა უნდა წარუდგა. და მან ინტერესთა კონფლიქტი არ არის, იმიტომ რომ ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებებს და გამტარებლებსაც ხომ აქვს უფლება რომ ამ გაკოტრებაში და ამ რაღაცაში მიიღონ მონაწილეობა. ორგანოს? არა. არა, ორგანოს შეუძლია მოკვლევა ჩაატაროს ან რაღაც. არა, შენ ვერ მიხვდი რა ხდება. უყურე თქვა კონკრეტულ პირს აქვს დავალიანება რაღაცის. არა, ის სხვა რაღაცას გეკითხა. ერთი წამი ვერ გაიგე. იურიდიულად გიმართავს სიტუაციას. სისხლის საქმე შეიძლება აღიზრდას იურიდიული პირის მიმართაც. სისხლზე არ არის. დაუშვათ. არ არის მარტო სისხლზე. დაუშვათ. საგადასახადოს აგიხსნი. გავიგე, მაგრამ საახსრულებლოს აგიხსნი. ანუ ამ შემთხვევაში შენ რაღაცის ვალს ვერ იხდი, ჩამოგართვა ვიღაცამ სახლი. ხო, შესაძლოა დაწერა რომ ეს სახლი მჭირდება ჩემი ოპერატიული სამძებრო ღონისძიებამ. ხო. გასაგებია. ანუ მათ შორის თავდაცვის სამინისტროს ოპერატიულ საგამოძიებო და სადაზვერვო ქვედანაყოფებს, ანუ იუსტიციის სამინისტროს, ფინანსის სამინისტროს და ასე შემდეგ. კარგია. გარდა ამისა აზრიერებენ აი ამ მიმართულებას. ამ მიმართულებით. ხო, მაგრამ კიდე ერთი საბის წავიკითხე. ახალი ამბავი რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს ასევე ენიჭება უფლება კავშირგაბმულობის საინფორმაციო ბანკის პირდაპირ კოპირება მოახდინოს. და თქვა რა თქმა უნდა სასამართლოს თანხმობით, თუმცა გადაუდებელი აუცილებლობის შემთხვევაში, რომელიც კოპირება რას ნიშნავს? ან პირდაპირ წამოიღოს, ხო? Copy paste. არა, რა, ბანკი? ბანკი საინფორმაციო კი. ანუ აი რაც არის დავუშვათ მთლიანი ინფორმაცია. სად? კავშირგაბმულობის ბაზებში არსებული, ძალოვან უწყობს კავშირგაბმულობის არხში არსებული მონაცემთა ბანკების კოპირების უფლება მიეცათ. გასაგებია, ანუ დავუშვათ ჯორჯია ონლაინ სილკნეტს რა ბაზაც აქვს, კლიანად წავა, ხო? კი ბატონო.
ბაზა ანუ შეიძლება იმ მოქალაქეების მონაცემებით, რომელიც შეიძლება არ ხდება ოპერატიულ სამხედრო არეალში. რა თქმა უნდა. მალად. რა თქმა უნდა, ნებისმიერ შემთხვევაში საინტერესო კანონი მიუღიათ. კი, ჩვენ და ჯერ კიდევ გუში განაცხადა მემარჯვენეების ლიდერმა დავით გამყრელიძემ, რომ ივანიშვილის ირგვლივ პოლიტიკური ერთობის ჩამოყალიბების მთავარი მიზეზი ბიზნესმენის ფინანსებია. რატომ არ თulis ამ შემთხვევაში რეიტინგულ პოლიტიკოსაც? დავით გამყრელიძე ბიზნესა ივანიშვილს არ გადართოთ სულ რამდენიმე წუთში. დავით გამყრელიძის სუბიექტური აზრი. სუბიექტური აზრი უკვე დავით გამყრელიძესთან ერთად გიბრუნდებათ ეთერში საღამოშვიდობისა. ცოტა უცნაურ ვითარებაში ვართ, მაგრამ რახან ვართ უკვე კარგია. ბატონ დავით, თქვენ თქვით ესეთი რაღაც, რომ ბიზნესა ივანიშვილის ირგვლივ პოლიტიკური ერთობის ჩამოყალიბების მთავარი მიზეზი ბიზნესმენის ფინანსებია. თუმცა იგივე აირაის კვლევების თანახმად ბიზნესა ივანიშვილს არ შექმნილ პოლიტიკურ გუნდს ნაციონალების შემდეგ მეორე ადგილი უკავია. ანუ გამორიცხავთ ამ შემთხვევაში ივანიშვილის გარშემო ფულის გარდა სხვა მიზეზებს, ის გამოჩენილი საზოგადოება გაერთიანდეს. საზოგადოებაზე არ მithქვამს, მე ამ შემთხვევაში ვთქვი პოლიტიკოსების გაერთიანებაზე და ეს მათქმევინა იმ ჩემმა გამოცდილებამ, რაც დამიგროვდა პოლიტიკაში. ამ შემთხვევაში ემიჯნება ერთმანეთს პოლიტიკოსები და საზოგადოება. არა, მე ვსაუბრობ პარტიების გაერთიანებაზე. მე თავის დროზე, როდესაც ჩართული ვიყავი აქტიურად და მუშაობდი ალიანსის ჩამოყალიბებაზე, მაშინ ირაკლი ალასანია ძალიან რეიტინგული ფიგურა იყო, ჯერ ამერიკიდან დაუბრუნებლად მას ტელევიზიო სანტა-კლაუს ელოდებაო და ჩვენ ალა გახსოვთ ეს გამონათქვამი. მიუხედავად ამისა, მაშინ ჩვენ მე პირადად ვერ მოვახერხე ძალიან ბევრი პოლიტიკური პარტიის, პოლიტიკოსის ამ ალიანსში შემოყვანა და მისი რეიტინგი სულად არ აღმოჩნდა საკმარისი იმისთვის, რომ ეს გაერთიანება შემდგარიყო. რაც შეეხება ფინანსებს, ვიცი რა, ფინანსების ძალიან დიდი მნიშვნელობა და მე მგონი შალვამაც იცის თავისი გამოცდილებით, რომ პოლიტიკური საქმიანობა შალვა ყოფილა კამპანიებში ჩართული, იცის რომ ამის გარეშე ძალიან რთულია, აქედან გამომდინარე მე სრულიად ყოველგვარი ნიშნის მოგების გარეშე ვთქვი და დღესაც ვიმეორებ, რომ ფინანსები არის გამსაზღვრელი იმ საოცარიულ ტოლვისა, რომელიც ჩანს. მაგრამ არ მithქვია საზოგადოებაზე, არ მithქვია მოქალაქეებზე, რომ ნეგატიურ კონტექსტში არ მithქვას, ხო? არც ნეგატიურ კონტექსტში არ მithქვას, აბსოლუტურად იგივე ის თემა, რომ აი ფულს უხდის თუ არა, რა თქმა უნდა უხდის, რო არ უხდიდეს ის გამიკვირდებოდა პარტიებს უხდის ფულს, ითქვა თორთლაძის მხრიდან. რა წარმომავლობის არის ეს ფული და ოდესღაც ვისი იყო და საერთოდ ისე გახართ რომ Facebook-ს დახმარების გარეშე ვერ იშოვიდა ივანიშვილი ფულს. რუსეთში გამორიცხულია, რა თქმა უნდა. და თვითონ უარყოფს, გამოვიდეს და თქვას რომ მას მისი დახმარება. ბატონო, ხო გესმით ახლა რომ ხელისუფლების დისკუსია ასხა. არაფერს არ მე საუბრობ იმას. ეხლა გავქნათ ნაცარი დავიყაროთ და ვთქვათ რომ რუსეთში მილიარდელი შეიძლება გახდე და იყო მე-20 რეიტინგში თუ რა სიაში. იმიტომ ეს გააკეთო Facebook-ს გარეშე. საქართველოს შეიძლება გახდე ხელისუფლების არჩევანაძის დროს სხვათაშორის მაგრამ თანამშრომლობის გარეშე შეიძლება მაგრამ რეალურად ძალოვან სტრუქტურებში მე თანამშრომლობის გარეშე შეიძლება დიდი ფული გააკეთებინა ადრე. მაშინ როცა აკეთებდა. ბატონო მაშინ როცა ბიძინა ეგრეთ რუსეთში აკეთებდა ფულს FSB-სთან ერთად ძალიან საქართველოსები იყო ზოგზოგიერთები რომლებიც ძალოვანებთან ბატონო და თქვენ გულისხმობთ იმას როდესაც თქვენ ბიზნესში ვიყავით მე არა მაგის ურთიერთობა რომ პირდაპირ არ უთხრა მე გეტყვით რომ რა თქმა უნდა ძალიან დიდი სირთულეები იყო ამ შემთხვევაში მაგრამ ეხა შედარება იმის რა პუტინის რუსეთის და შევარდაძის საქართველოს სადაც იყო სრული ქაოსი და სადაც იყო ის თან ამავე დროს რა თქმა უნდა იგივე სიგარეტის ბიზნესი იყო მაშინ თუ ნავთობის ბიზნესი და ასე შემდეგ ხელისუფლებასთან და სპირტის ხელისუფლებასთან ურთიერთობის გარეშე შეუძლებელია მათ შორის ძალოვან სტრუქტურებთან როგორც ეხლა მითხარით ერთი ძალიან მსხვილი დღეს მეწარმე რომელსაც არ ქონდეს მოგვარებული ურთიერთობა მართლ პარტიასთან და ძალოვან სტრუქტურებთან და განსაკუთრებით რუსეთში ამიტომ ხელისუფლების იქნება თუ არ იქნება მე უნდა ვთქვა ის სიმართლე რაც რეალობაა. ხო, გესმით რომ არჩევნების წინ ანუ გასაგებია რომ ჯერ კიდევ ბევრი დროა დარჩენილი უბრალოდ არ უნდა ვთქვა სიმართლე მაინტერესებს ივანიშვილი და ჩემი პარტნიორია ხელისუფლებისას ეხა რა ვქნა ეხლა სიმართლეა რა ჩემთვის როგორც ხელისუფლება ეს ივანიშვილი არ კონკურენტი რა ნახევრად სიმართლე არ გამოდის თუ არა რომ რაკიღა ამას ამბობ შენ იმასაც გულისხმობ მაშინ პირდაპირ ვლაპარაკობ რომ რაღაც ვალები აქვს FSB-სთან ივანიშვილი ამას ვერ ვიტყვი არ ვიცი რაც არ ვიცი ეს არავითარი ნახევარ სიმართლე არ არის მაგრამ ვიცი რომ FSB-სთან კავშირები გქონდა გქონდა აუცილებლად როცა ექნებოდა და ზუსტად ვიცი როცა ის მილიარდერ შეულა რომელ ბიზნესში თუ ზუსტად ვიცი შეგიძლია გითხრა და იმ როდესაც რასისტი კრედიტი დაიწყო და ბანკი შეიქმნა აი მომენტიდან როდესაც რეალურად პუტინი მოვიდა ხელისუფლებაში განსაკუთრებით რაში გამოიხატება კონკრეტულად ეს კავშირი
ხო იცი ზუსტად კონკრეტულად რას აკეთებდა ივანი ანუ რა ტიპის კავშირი აი FSB-სთან გასაგები მაგრამ კონკრეტულად აი გვარების სახელების სქემები რო გითხრა გვინდა ვიცოდეთ ქართველმა ერმა თავის დროზე სხვათა შორის შალვა შეგახსენებთ რომ ბენდუკიძის მთელი სქემები ჩვენ დავდეთ ეგ ბენდუკიძის კავშირები და ასე შემდეგ ურალმაში და მთელი ამბები მაგისი იყო და ატომურ წყალქვეშანავების რაღაცებს უშვებდა აქ როგორ შავი მეტალურგია თავიდან ბოლომდე ივანიშვილის იყო ასე რომ თავიდან ბოლომდე არ იყო შავი მეტალურგია თავიდან ბოლომდე უმსხვილესი პაკეტი მისი იყო ასე რომ ეხლა ეს ნუ გაგვიკვირდება თუმცა ეს ჩემი საქმე არ არის ასე დეტალებში შევიდე მე ზოგადად ვთქვი, როცა მკითხეს, რომ რა თქმა უნდა, ემის გარეშე მიდიოდა. ამას არის შენი აზრი და არა ფაქტობრივი მასალა ჯერ არ აქვს. არც ვაპირებ მეთოლებით გამოძიების ჩატარებას, ეს არ არის ჩემი საქმე, ჩემი ფუნქცია და ჩემი ამოცანა. მე ვამბობ იმას, რაც არის რეალობა. ამიტომ ის რომ დღეს ეხლა ესე გვაწყობს და ამიტომ წარმოვაჩინოთ, რომ თუმცა მე გუშინაც ვთქვი და დღესაც გავემეორებ, ეს ხელისუფლების სასარგებლოდ უარ საუბრობს, იმიტომ რომ ადამიანები, ესე იგი, მთელი ამ წლების განმავლობაში, სწორედ ივანიშვილისგან იღებდნენ იმპულსს, რომელიც იყო ბატონო, თქვენ ისიც აღნიშნეთ, რომ ამ შემთხვევაში თქვა მიღებული ცვლილებები საკონსტიტუციო უმრავლესობის რიცხვთან დაკავშირებით, ამ შემთხვევაში არ მიუღიათ ივანიშვილთან დაკავშირებით. საკონსტიტუციო შეცვლილებით, არა, რაოდენობასთან დაკავშირებით. დეპუტატთა რაოდენობა. დეპუტატთა რაოდენობა ეს დეპუტატთა რაოდენობას აგებურებს საკონსტიტუციო უმრავლესობა რა. კონსტიტუციო. არა და ძალიან მარტივია ამის ახსნა, ჯერ ერთის მხრივ, იმიტომ რომ მე ვიყავ ერთ-ერთი ამ მოლაპარაკების დროს ერთ-ერთი ავტორი და დავაყენე ეს საკითხი, იმიტომ რომ თავის დროზე ყოველთვის აი ამ სისტემის წინააღმდეგ ჩვენ ახალი მემარჯვენეები ვიყავით იმიტომ რომ მაჟორიტარული მანდატების მეშვეობით ერთი პარტია ამ შემთხვევაში მართველი პარტია იოლად აღწევდა კონსტიტუციურ უმრავლესობას. მეორე ჩვენ გავითვალისწინეთ რა ახალმა მემარჯვენეებმა ის ფაქტორი რომ შეიძლება ეს გამختارიყო გარკვეული სპეკულაციის საგანი ბიძინა ივანიშვილის კონკრეტულად თანამოაზრეების თუ თანაგუნდელების მხრიდან და დავაყენეთ მოთხოვნა რომ ეს სვლილება და ეს ნორმა ძალაში შევიდეს 2013 წლის 1 დეკემბრიდან. ანუ თუ ივანიშვილის ოცნება შეძლებს რომ აიღოს 2/3 და კონსტიტუციური ცვლილებები განახორციელოს რათა იმპიჩმენტი გამოუცხადოს ერთ იმპიჩმენტს სხვა პროცედურებიც აქვს თუ სხვა ცვლილებები განახორციელოს მას ექნება მთელი ერთი წელიწადი ამისთვის ანუ 2012 წლის ოქტომბრიდან 2013 წლის 1 დეკემბრამდე ამიტომ არანაირი კავშირი არ არის და თუ 2013 წლის 1 დეკემბრამდე ეს ვერ მოხერხდა მე ვერ მოხერხდა სასურველია და აუცილებელია რომ ერთი პარტია აღარ ფლობდეს ესე იოლად კონსტიტუციურ უმრავლესობას და მინიმუმ 2-3 პარტიის კონსენსუსი და თანხმობა იყოს საჭირო კონსტიტუციურ. შეკითხვა მაქვს ესეთი, ბიძინა უფრო დიდი კონკურენტია თუ მიშა, იმიტომ რომ ცხადია რომ ცალსახა პასუხი ამაზე არ არის. თქვენი ჩვენი ხო შენი მინდა გითხრათ რომ რეალურად ზომიერ ელექტორატზე რომელზეც ჩვენ გვაქვს და ყოველთვის ხონდა აქცენტი დღეს ალბათ ორივე ახდენს ზემოქმედებას, ხელისუფლებაც და ივანიშვილიც, მაგრამ გარკვეულწილად მარგინალიზაცია ორივეს აი ამ პოლუსების ჩამოყალიბების შემდეგ ორივესთვის დამახასიათებელი გახდა. საპროტესტო ელექტორატია შენ, ამიტომ ბიძინა უფრო უნდა იყოს შენი კონკურენტი. რადიკალური ელექტორატი არასდროს არ ყოფილა ახალი მემარჯვენეების ელექტორატი, ანუ რადიკალური დღეს ყველაზე მეტად ივანიშვილმა წაიღო რადიკალური ელექტორატი, წაიღო ოპოზიციის სწორედ რადიკალური ნაწილი. შეძლებული ხალხი არ წაიღო. ხო, თუმცა იგივე რესპუბლიკელების და მეწარმეები, მსხვილი მეწარმეები ყოველთვის ხელისუფლების ბანაკში ჩადება. საშუალო. თავის სხმებს საშუალო და მცირე გამოჩნდება. ჩვენ დაახლოებით სურათს ველოდებით ივლისი-აგვისტოსთვის და რეიტინგებიც ჩემთვის მნიშვნელოვანი სწორედ მაშინ იქნება და არა ეხლა ჩვენი დია. და აქედან გამომდინარე გაიზომება. იმიტომ ვამბობ რომ აი ეს ხალხი მეწარმეები, ხო? ივანიშვილში ხედავენ ბიზნესმენს პირველ რიგში, ну, რა თქმა უნდა, სხვა თვითონ რომელიც პირველ რიგში გარემოს შეცვლის იმის რომელიც ეს მის ბიზნესი ესე ვთქვა, შალვა რა, ვიყოთ პატიოსნები და ვთქვათ რომ ძალიან მსხვილი ბიზნესმენები არასდროს არ წყალობენ წვრილ მეწარმეებს და მთელი თუნდაც ბოლო წლები თუ არა მარტო საქართველოს მაგალითი ამაზე მეტყველებს. მცირე მეწარმეების ყველაზე დიდი პრობლემა არის მსხვილი ბიზნესი და ის ბიზნესი რომელიც ახლოს არის ხელისუფლებასთან. არ ხებთ, რა ბიზნესს არ აკეთებდა. რა მნიშვნელობა აქვს იმას რატო არ აკეთებდა ეს კიდე ცალკე პრობლემაა, რატო არ ქმნიდა სამუშაო ადგილებს ცალკე პრობლემაა, მაგრამ
კიდევ ერთხელ ამბობ, თუ კითხვები გაქვთ ჩვენ საქმიანობასთან დაკავშირებით, ჯობია ახალ მემარჯვენეებზე ვისაუბროთ, ვიდრე გაუთავებლად ივანიშვილზე. ივანიშვილზე მოსაუბრეთ. არა, ძალიან ხმაურიანი განცხადებები გააკეთეთ. რესპონდენტი ყავს თქვენ მის გარემოცვაში, მოდით იმათთან ვისაუბროთ. ხასხასა და ყვითელი, მწვანე. არ მოწონს შავას პირდაპირ. დღეს ისლამური რევოლუციის არა, დღეს მარკეტინგულად ყველაზე პოპულარული ფერია. მე ევროპაში მქონდა რამოდენიმე გასვლა და მინდა გითხრა, რომ სრულიად დამოუკიდებლად მივედით ჩვენ ამ ფერამდე, მაგრამ აქტუალებული დავრჩით, რომ დღეს როგორც სავაჭრო ქსელებში, ისე სხვადასხვა ბრენდები და ასე შემდეგ, სწორედ ამ ფერს მიმართავენ იმისთვის, რომ მიიქციონ ყურადღება, გაამახვილონ რაღაცნაირად აი ამ ზღვა რეკლამის თუ მარკეტინგული შემოტევის ფონზე რაღაცით იყო გამორჩეული. ჩვენ როცა გარკვეული კვლევები ჩავატარეთ და ფოკუს ჯგუფებში ვნახეთ, ყველა ფერი, ტრადიციული პოლიტიკური ფერი იყო ათვისებული. ლურჯი, წითელი, ასე შემდეგ, შიდისფერი, ჩვენი ფერი იყო თავად და საჭირო იყო იმისთვის, რომ აი იმ მძიმე პერიოდის შემდეგ და ალიანსის დაშლის შემდეგ, როდესაც ჩვენ იდენტობა დავკარგეთ, საჭირო იყო მიგვექცია ყურადღება იმ რაღაც ხალასი, ახალი ფერით, რაღაცა ჯეჯილის ფერით, ჩვენ ჯეჯილის ფერის დავარქვით, რომელშიც არის სიახლეც, ახალი ენერგიაც, ძალაც და სწორედ აქედან გამომდინარე გაკეთდა ამაზე არჩევანი, თან სერიოზული კვლევა ჩავატარეთ ფოკუს ჯგუფებში, ზუსტად იმ ელექტორატში, ვისაც ჩვენ უმიზნებთ, ანუ ზომიერ, მოაზროვნე, მცირე ბიზნესზე ორიენტირებულ და ასე შემდეგ. ის უკვე რაღაც ზნო? რა თქმა უნდა, ჩვენ პირველ ეტაპზე ესინჯება პარტიას მაჯა უკვე. იდენტობის პრობლემა ჩვენ დავძლიეთ, ანუ ის რომ პარტია ამოვარდილი იყო როგორც ცალკე სუბიექტი ამ პოლიტიკური სივრციდან მე მგონი აღარ არის, კაფიოთ დავიბრუნეთ ჩვენ ეს. ეხლა მეორე ეტაპი, რომელიც დაიწყო დეკემბრიდან და გაგრძელდება აგვისტომდე, ანუ რეალურად საარჩევნო კამპანიის დაწყებამდე, გულისხმობს სწორედ ძალიან აქტიურ კომუნიკაციას საზოგადოებასთან, ამ მომრჩეველთან. ჩვენ ვაპირებთ, რომ სოფელ-სოფელ, უბან-უბან მოვიაროთ ამ მომრჩეველი, რათა ერთის მხრივ კაფიოთ მივიტანოთ ჩვენი გზავნილი, აუხსნათ რა გვინდა, რითი განსხვავდებით ან რითი ვჯობი ვართ სხვას და შესაბამისად საარჩევნო კამპანიაში შევიდეთ ნორმალური სასტარტო პოზიციით და არა არჩევნებამდე, ანუ თქვენ თქვით, რომ კვლევები დაგაინტერესებთ ივლისში, ივნისში, მაშინ როცა თქვა უკვე შეიძლება რაღაცა რეალური სურათის დადება. როგორ ფიქრობთ, ანუ ძალიან ბევრი ექსპერტი საზოგადოების დიდი ნაწილი პრინციპში ორპოლუსიან, ასე თქვა, პოლიტიკურ სპექტრს წინასწარ მეტყველებს, ანუ იქნება ივანიშვილი და მისი გუნდი და იქნება ხელისუფლება. თქვენ ბატონებთ, არ გაგიჭირდებათ ეს მესამე წერტილის შექმნა? მე გუშინ რადიო ეთერში ვიყავი და საუბრობდი, რომ არანაირი პრეტენზია არ გვაქვს მესამეს შექმნაზე, მესამე ცენტრზე, მესამე ძალაზე, ეჯერ კიდევ ეროვნულ-დემოკრატიული პარტიიდან დაწყებული რაღაცა სულ იყო ამის ცდელობა. რეალურად ჩვენ გვაქვს პრეტენზია იმაზე, რომ სწორედ ის შუა დავიკავოთ, რომლის გაკრეფასაც ივანიშვილი პირველი დღიდან დარჩა ბატონ დავით ეს შუა თქვენ ფიქრობთ? ნახოთ, მე ვატყობ, რომ ის ეიფორია დღითი დღე გადის და იმედი მაქვს, რომ საზოგადოება მიხვდება, რომ მრავალპარტიული პარლამენტი არის ერთადერთი გამოსავალი, იმიტომ რომ ის დაპირებები, რომ ჩვენ ჩავანაცვლებთ ხელისუფლებას და ჩვენ ვიქნებით კარგები, მესმის ძალიან დიდი ხანია. ასე იყო გამსახურდიას დროიდან, შევარდნაძე, შემდგომ სააკაშვილი და ყველა ამბობდა, რომ აი ახლა მე მჭირდება აბსოლუტური ძალაუფლება იმისთვის, რომ ის კრიზისი დავძლიო, ის ნაკლოვანებები გამოვასწორო და მე ყველაფერი 2-3 წელიწადში მე წავალ და ყველაფერი კარგად იქნება, მაგრამ ძალიან ასე ვთქვათ, გატაცება იცის აბსოლუტურ ძალაუფლებამ, ძალიან ეთყობა მათრობელა ძალა აქვს და მერე ვეღარ ეშვებია ხოლმე. აქედან გამომდინარე. თქვენ ამის საშუალებას ივანიშვილშიც ხედავთ, იმიტომ რომ ფიქრობთ, რომ სურვილი აქვს პოლიტიკურ მონოპოლისტად ჩამოყალიბება. პირველივე რაც მან გააკეთა განცხადება არის ის, რომ ვინ ჩემთან არ არის, ჩემი მტერია, რომ ჩვენ აბსოლუტური ძალაუფლება უნდა ავიღოთ, მე თან ძალიან მნიშვნელოვანი იყო, მე უნდა ავიღო აბსოლუტური ძალაუფლება, რომ შემდგომ ყველაფერი მიხედვით არჩია ის პოლიტიკური გუნდი, რომელიც მის გარშემო შეკრება. ბატონ დავით, ანუ ეროვნული ფორუმი არჩევს ივანიშვილის გარემოცვაში. არჩანს ნინო ბურჯანაძე, არჩანიდან ახალი მემარჯვენეები. მას უნდა გითხოთ და არა მე. როგორ გიქნათ? არ ვიცი. მე ძალიან გამიჭირდება ამ ადამიანის რაღაცა ფსიქოანალიზი. არა, ფსიქოანალიზი არ გქოთ, უბრალოდ გქოთ ჩვეულებრივ ნახავს. პრაგმატული გათვლა არ იყო, ეს ორი პარტია არის დასავლეთთან ნორმალური. არ ვიცი, მე მგონი ჩვეულებრივ რაღაც ანალიზი არ ექვემდებარება, საკმაოდ რთული ამ ადამიანის ამოცნობა, პროგნოზირება, განსაკუთრებით როდესაც მე მას უსმინე ეკაბერიძესთან გადაცემაში, ამის შემდეგ დავწუნდი რომ არ მოგეწონათ ინტერვიუ.
მოდით თავ შევიკავებ კომენტარისგან სხვა თემებზე ვისაუბროთ. სხვა თემები კი ბატონო. მე მგონი პოლიტიკოსი როცა პირველად გამოდიხარ პირდაპირ ეთერში და გაქვს პრეტენზია რომ პოლიტიკაში მოდიხარ, ძირითადად პოლიტიკაზე უნდა საუბროთ, პოლიტიკურ მესიჯებზე და არა ფსიქოანალიზაზე. იქნება ერთჩეს სხვა გზა, რომელიც განსხვავებული იქნება ყველა სხვა განცხადებისგან. რა ვიცი, ნახოთ. მოდით ასე ვთქვათ, ამოცანა თქვენი არ არის, რა თქმა უნდა, უმრავლესობით მოსვლა ეს აბსურდული ამოცანა იქნება, თუმცა ბარიერის გადალახვა გინდათ. ბარიერის გადალახვა საკმარისი იქნება იმისთვის, რომ რაც გინდა, აი, რას კვლევებს გინდა განახორციელო, ის შეძლო. ანუ რამდენი ადამიანი უნდა გყავდეს, რამდენი დეპუტატი უნდა გყავდეს 150 კაციან პარლამენტში, რომ სათვალავში ჩასაგდები იყოს ეს. მინდა გითხრა რომ ბარიერის გადალახვა ეს არის ის მინიმუმი, რომელიც მე პირადად ჩემ თავს დავუყენე პოლიტიკაში დარჩენა არ დარჩენისთვის და ყრილობაზე იცი რომ გავაკეთე განცხადება, რომ თუ მე ვერ შევძელი და პარტია ვერ დავაბრუნე პარლამენტში, იმიტომ რომ მე მეკისრება პირველ რიგში პასუხისმგებლობა. არა მარტო ყრილობაზე, ჩვენ ეთერშიც გააკეთეთ. ჩვენ ეთერშიც გააკეთეთ. მე მეკისრება პასუხისმგებლობა ყრილობაზე ოფიციალური სახე მივეცი ამას. მე იტყოდნენ რომ აი იყო არის ჩანაწერი თუ არ არის ჩანაწერი და ასე შემდეგ. ჩანაწერები. კარგია, ინტერნეტში გვაქვს. მნიშვნელოვანია. რუკაბისინი გარეათ. აქედან გამომდინარე, ეს არის პროგრამა მინიმუმი, მაგრამ ეს სულაც არ არის ის, რაცაც მე გეგმავ და პარტია დღეს არჩევნებზე. აი, რამდენი კაცი უნდა გაიყვანოს? ეს არის, ნახოთ დღეს ძალიან რთულია. მინიმუმ, რა ვიცი, 10? არა, რატო? 20, 25, 30. 150 თვლა რო იცი, ვიცი, კი, მაგრამ რეალურად მრავალპარტიულობის პირობებში დიახ. ყოველთვის აი ესეთ წარმომადგენლობა უკეთესია და მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ პოლიტიკური კონსენსუსის, პოლიტიკური დიალოგის ხარჯზე შედგეს ნებისმიერი გადაწყვეტილება პარლამენტში. ეს იქნება კონსტიტუციის ცვლილება, ეს იქნება კანონის შეცვლა, დადგენილება, ბიუჯეტის დამტკიცება თუ ასე შემდეგ. და შემიძლია დაგარწმუნო შალვა, რომ დრო უნდა დამთავრდეს და დამთავრდება, რომ ვიღაც ერთი პარტია ერთპიროვნულად შეცვლის კონსტიტუციას და არა მარტო კონსტიტუციას. მარკეტინგზე უნდა გავიდეთ ბატონო და ასე შემდეგ. არ გადაართოთ დარჩით ჩვენთან ერთად სულ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით. და გადაცემა სუბიექტური აზრი კვლავ პირდაპირ ეთერში ბრუნდება. ბატონ დავით, ხელისუფლება ბოლო პერიოდში საოცარი შინაარსის კანონებს იღებს და ამტკიცებს პარლამენტში, მაგალითად ერთ-ერთი ბოლო კანონი გახლავთ ის, რომ კავშირგაბმულობის ბანკის საინფორმაციო ბანკების კოპირების უფლებაც კი მიეცათ უკვე სამართალდამცავებს მოსამართლის დადგენილების გარეშე და ნებართვის გარეშე. ანუ რეალურად თქვენ როგორ ფიქრობთ, რა ქმედებებს მიმართავს ხელისუფლება და თქვათ, იქნება თუ არა ხელისუფლება ისეთივე რადიკალური ამ შემთხვევაში თუნდაც თქვენს მიმართ, ახალი მემარჯვენეების მიმართ, როგორც თქვათ გასულ წლებში? ვერ გეტყვით ვის მიმართ რამდენად რადიკალური იქნება ხელისუფლება, რა თქმა უნდა, ცდილობს რომ გაიმყაროს პოზიციები. თქვენ ხო შეამჩნიეთ ხელისუფლების პოზიცია არ ხშირ შემთხვევაში ის ცდილობს ხოლმე უფრო ლოიალური იყოს, თქვათ, იმ პარტიების მიმართ, თუნდაც რომელზეც აწყობს რომ იფიქრონ რომ არიან სატელიტური პარტიები. ხო, ყოველ შემთხვევაში იმ ფონზე, როდესაც არსებობს ივანიშვილის ფაქტორი, ჩვენ ნაკლებად შეიძლება სახიფათო ვიყოთ მისთვის და რა თქმა უნდა, ჩვენ ვისარგებლებთ ამით. და შევეცდებით რომ ეს ამოსუნთქვის პერიოდი აქტიურად გამოვიყენოთ. დღეს ვერ ვიტყვით რომ ჩვენ ვართ მთავარი სამიზნე, ასე ვთქვათ, ამ პარტიის. პირიქით, კურიერში მომრავლდით ძალიან. სადა? კურიერში. ხო, რაღაცა ნათი ხშირად იმეორებს ხოლმე ამ ამას და მინდა ერთხელ ბატონო დავით, მაშინ როცა ეთერში ვიყავით. არა, ჩემი ეთერის გარეშეც რამოდენიმეჯერ გითქვამს და ესა. ის რომ ახ მაგას გულისხმობ პირდაპირ ეთერში როცა იყავით კურიერში თქვენი ყრილობის დღე იყო. ხო, და მინდა გითხრა რომ ძალიან გთხოვ ქრონომეტრაჟი ამოიღო და ნახო, რამდენჯერ იყო ირაკლი ალასანია სხვადასხვა 3 თვიდან სულ ერთი კვირაა ვარ საქართველოში, თბილისში. დანარჩენი ვარ მეც და მთელი ლიდერები საქართველოს შემოვიარე სოფლებში, რაიონებში, სულ რამდენჯერ ვიყავი ნაციონალურ არხებში. მაშინ როდესაც ხა მე კი ავი იმეს კი არ ვეჭვიანობ ან ვეჯიბრები. დებატებში ყავდათ ირაკლი, აშუქებენ ყველა პარტიას და ასე შემდეგ. დაფუძნება არა ეს იყო რა ქვია, ეს იყო ყრილობა და ბუნებრივია რომ ეს შეიძლება გაშუქებულიყო თან ხა როცა გეუნებიან და
შეიძლება იმათაცაც ყოთ მე რა უარი უნდა ვთქვა თუ არა ბატონო. ამიტომ ძალიან გთხოვთ ამ ნიშნის მოგებით დაალებით თავის საუბარს და ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის რომ ხშირად მოხვდე იმ ეთერშიც ასევე მაქვს პრეტენზიები მაესტროსთანაც იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილის გამოჩენის შემდეგ მაესტრომ ძალიან დაგვივიწყა ჩვენი პრესკონფერენციების გაშუქებაზე ხშირად უარს ამბობს ხოლმე მაგრამ ხმა არ ამომიღია იმიტომ რომ სხვა გადაცემების ნაცვლად ვერ ვისაუბრებ იმიტომ რომ არ ვიცუბრობ მაგრამ ჩვენ სისტემატურად გეხმიანებით ხოლმე ბატონო დავით ჩვენ არასდროს არ გვავიწყდა პრეტენზია ასე რომ ხდება ხოლმე ხანასია ხანისია მაგრამ რაც შეეხება ზოგადად მინდა გითხრათ რომ ხელისუფლება ყველას წინააღმდეგ იბრძოლებს ვინც ხელს შეუშლის მათ თავისი მიზნის მიღწევას რა იქნება ეს როგორი იქნება მათი მეთოდი მინდა გითხრათ რომ დღეს საერთაშორისო ვითარება შეცვლილია და ის ცვლილებები ვინმეს მოწონს თუ არ მოწონს რომელიც მიმაჩნია რომ არის ყველაზე სერიოზული ბოლო 10 წლის განმავლობაში საარჩევნო კოდექსის მიმართულებით. განპირობებული არა იმიტომ რომ დათო გამყრელიძის ან ახალი მემარჯვენეების ცხოვრების ზეწოლით, ხო? რა თქმა უნდა, ის საერთაშორისო კონიუნქტურით, რომელიც მოდი მარტივად, ძალიან მარტივად. რა მოხდა ისეთი, რაც არ მოხდა რაკამდე. რითი ამართლებს შენს ასეთ პომპეზურ განცხადებას, რომ მე მივახციე მეგობრებთან ერთად, ოპოზიციონერებთან ერთად. მე არ მივახციე, მიღწეული არ მithქვამს რომ მე მივახციე. როლი ხო ითამაშე მიშ. რა თქმა უნდა, ვითამაშე. რა ავიღე და არ თქვი უარი. აი დავიწყო პირველად წავიდა სერიოზულ დათმობებზე ოპოზიცია. პირველი ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის რომ სიას ამომრჩეველთა სიას რომელიც იყო და არის ყველაზე დიდი პრობლემა. შეადგენს და იმას ვეძებ. კი არა ამოწმებს. სია არჩევნები ჩატარდება არა CSKO-ს მიერ დადებული სიებით, არამედ ჩატარდება იმ კომისიის მიერ დადებული სიებით, სადაც ხელისუფლება არის 1/13. და სადაც მამუკა კაციდაძე არის თავმჯდომარე და არასამთავრობო ვიქარიან და ოპოზიციის პარტიის ვიქარიან. ეს არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მიღწევა, იმიტომ რომ ყოველთვის ამომრჩეველთა სიები იყო ყველაზე დიდი პრობლემა. მეორე ეს იყო სისტემა და ის პროპორცია, რომელიც იყო მიღწეული და სამწუხაროდ შალვა და ნათია. მე ძალიან კარგად ვიცოდი რომ ჩვენ არაპოპულარულ ნაბიჯს გამდით, იმიტომ რომ ზოგადად ხო იცით ახლა რომ კითხო დღეს ნებისმიერ მოქალაქეს პარლამენტი გავაუქმოთ თუ არა გეტყვი რომ საერთოდ გავაუქმოთ იმიტომ რომ უსაქმურები ტყილა უბრალოდ იღებენ ხელფასს და ასე შემდეგ რაც ხშირ შემთხვევაში მართალია ხო ზოგიერთ დიდ ნაწილს ამ პარლამენტზე მithumedes წინა პარლამენტშიც ბევრი იყო 9 წელი ვიყავი პარლამენტში და მინდა გითხრათ რომ ბევრი იყო რომ ვერ ვცნობ არა ეხლა კატასტროფაა правда კონკრეტულად კოლეგებზე ალოს არ ვისაუბრებ ამიტომ როდესაც გაზდაზე წავედით მინიმუმ ჩვენი კოლეგებისგან არასამთავრობოებისგან რაღაცა ნეიტრალიტეტს მაინც ველოდით იმიტომ რომ ყველას ეს და არა ასეთი ტიპის თავდასხმას ხო და არა თავდასხმას და ხელის გამოშვირას ხელისუფლებამ ჩვენსკენ გამოიშვირა ხელი ოპოზიციურმა პარტიებმაც და მთავარი თურმე ყოფილა ის რეფერენდუმი რომელიც კიდევ ერთხელ ვამბობ რა რეფერენდუმი კი არ არის თვითმიზანი ჩვენთვის უნდა იყოს პოლიტიკური ბალანსი ძირითადად ხო 150 კაცია რა არა სამწუხაროდ ამიტომ ჩვენც უარი ვთქვით და აღარ მოვინდომეთ განტევებს და აღარც ხელისუფლებამ მოიკლა თავი რა თქმა უნდა და რა იგებს მაგრამ ამაში ნიშნულოვანია ის რომ იგივე კონსტიტუციური ჭერი აიწია და აღარ იქნება ერთ პარტიას კონსტიტუციის საკუთარი კიდევ რა არის ეგო მესამე ძალიან ნიშნულოვანია რომ ადმინისტრაციული რესურსის გამოსაყენებლად შეიქმნება უწყებათა შორისი კომისია რომელიც უცხოელებისთვის პარტიებისთვის ყველასთვის იქნება გამჭვირვალე და რომლის ეს იყო რვიანის ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა კი მაგრამ ადმინისტრაციულ რესურსს ხომ იცით ბატონ დავით რომ მიშა მაინც თავი დამოლომდე არა ნახოთ თქო რა ეს ჩვენ რვიანში მაშინ მოვიფიქრეთ იმიტომ რომ გამოცდილება ჰქონდა ვინ ხელმძღვანელობს ამ კომისიას ნახოთ ჯერ ყოველ შემთხვევაში კანონით განისაზღვრება ეს სავარაუდოდ არის მოსაზრება რომ ან პრემიერ-მინისტრმა ან უშიშროების საბჭოს დივანმა უხელმძღვანელოს ხო ან ბოკერია და სწორედ ბოკერიას პირობებში ადგილობრივი არჩევნების დროს იყო ყველაზე ეფექტური, როდესაც ხდებოდა ადგილებზე პოლიციელების, სოდის, კუდის ჩარევა და ასე შემდეგ, მაშინ NDI იყო ამის ორგანიზატორი, ეს არაოფიციალურად იყო შექმნილი. ეხლა სწორედ საუბარი იმაზე, რომ კანონით უნდა მოწესრიგდეს ეს ყველაფერი, საუბარი კი არა, შეთანხმება ამასთან. და რა უშველა ამან, ხო? ძალიან სერიოზულად უშველა. მაშინ ყველა რა უშველა? მე პირდაპირ გეტყვით, რომ მანდატები, რომელიც ჩვენ წამოვიღეთ ზესტაფონში მაჟორიტარული, რომელიც ალიანსმა, რომელიც წამოვიღეთ იგივე წალკაში და ასე შემდეგ, მხოლოდ ამის მეშვეობით მოხერხდა, როდესაც ძალადობდა მეოთხე ეს არის მედია მონიტორინგი საერთაშორისო, რომელიც ასევე შეთანხმების და ერთიანი მოთხოვნა იყო რუიანის და რომელიც განხორციელდება სწორედ ან BBC-ს სავარაუდოდ რა მოხდება რა? საზოგადოებრივ არხზე, ხო? არა, ყველა არხზე, ყველა არხზე. ხო, მაშინაც საზოგადოებრივ არხზე. აი კომერციული არხი ვარ და მე დროს უთმევ ვიღაცას. მე რა? არაფერი მარეგულირებელი იქნება ვალდებული რომ მოახდინოს რეაგირება ამაზე, იმიტომ რომ თქვენ არ ღვევთ კანონს, იმიტომ რომ კანონი დღესაც ამბობს, რომ არ უნდა მოხდეს ტენდენციური გაშუქება, საინფორმაციო თანაბრად უნდა გადანაწილდეს და ასე შემდეგ. მე შეგახსენებ, ესეც საიდან მოვიდა რუიანში ეს იდეაც ამ მედია მონიტორინგის
ადგილობრივი არჩევნების დროს პირველი არხი, რომლის მონიტორინგსაც ახორციელებდა მხოლოდ BBC, იყო საკმაოდ დაბალანსებული, საკმაოდ და არავის არ ქონდა პრეზიდენტი. ეს რუსთავი 2-ზე, მიშა არ იქნება 40 წუთით? ნუ კიდე ერთხელ ამბობ, ეს არის სერიოზული მიღწევა, რომელიც განხორციელება. თუ იქნება ამ მიღწევის შედეგად. თუ იქნება, მინდა გითხრა, რომ სერიოზული პრობლემები შეექმნება საერთაშორისო საზოგადოებასთან, რომლის მიმართაც ის არის ძალიან მგრძნობიარე. განსხვავებით პუტინისგან და როგორ წარმოგიდგენია წინასაარჩევნო კამპანიისას მიშა არ იყოს 40 წუთი კურიერში? როგორ წარმოგიდგენია? ნახოთ, ეგეთი გულობა არ იქნება მისთვის პრობლემა. შიქოვანის მარეგულირებელი წერილს რომ იწერს. იმას. რუსთავს. თავის მიშას კომპანიას. ხო, ნუ პრინციპში თავის. მოდით, ნუ ვიქნებით წინასწარ სკეპტიკოსები და იმ მიღწევას, რომელიც დღეს რეალურად გვიჭირავს ხელში, ნუ თავიდან გადავარდეთ, რა ქვია. მე-4 პუნქტი არ გიჭირავთ. რეალურად. ვიცი ჩვენ ტელესპეციფიკა და იმიტომ. კი ბატონო, ისე ანუ მოდი გავიხსენოთ კიდევ ერთხელ პირველი არხის მუშაობა იმ 2 თვის განმავლობაში, რაც იყო 2000 წელს. არ აინტერესებდა პირველი არხი, მაინც არავინ არ უყურებს და ქონდათ იმედი და რუსთავი 2 რა. არა, თუ არ აინტერესებდა, რატო არ ხორციელდება ის მუდმივად? დამთავრდა ის არჩევნები, დამთავრდა მონიტორინგი და პირველი არხი ისევ გულუბრად აგრძელებდა ეს. არ კარგავს ბატონო დავით პირდაპირ. ამიტომ რაც ეს დავაკარგინებთ, მით უკეთეს. მე-5 არის კიდე. რა თქმა უნდა არის. ეს არის საარჩევნო კამპანიის დაფინანსება, უпростоრედ ანაზღაურება ბარიერ გადალახული პარტიისთვის. ეს ძალიან მილიონი ლარი. რა თქმა უნდა, მეც ვითხოვდით, გვიდოდა 2 მილიონი დოლარზე იყო რუიანში საუბარი, გვიდოდა 4% გადალახულზე, მაგრამ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეხლა ვისაც გაუგიმა ბედმა და ივანიშვილმა გაიღო მოწყალება მისთვის ის, მაგრამ მე მგონი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყოველგვარი მოწყალების გარეშე პარტიებს მით უმეტეს ვისაც ექნება არჩევნების წინ რეიტინგი, კონდეთ საშუალება, რომ კერძო პირისგან თუ ბანკისგან მოიზიდოს. ამ უზრუნველყოფიდან ამ უზრუნველყოფით აიღე უკვე სესხი, ხო? მილიონი ლარის. ამ უზრუნველყოფით აიღე უკვე სესხი, ხო, პარტიისთვის? არა მიგია, ავიღე. ხდები რას გეკითხები? მილიონი ლარი ხო მოგეცემა თუ გადალახავ? თუ გადავლახავ. ანუ ეს უზრუნველყოფაა პრაქტიკულად რაღაც, შეიძლება ჰიპოთეტიური ოდნავ, მაგრამ ხო, არა, რა შეგვიძლია აიღო. ხაზინის უზრუნველყოფა, რომელსაც რა თქმა უნდა არჩევნების წინ მეც თუ მექნა საკმარის რეიტინგი, რომ კრედიტის გამცემი ბანკი იქნება პირველი დავარწმუნო, მეც და ყველა პარტიას ექნება ამის საშუალება და ეს არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მიღწევა, იმიტომ რომ ფინანსების გარეშე კამპანიის წარმოება, მოდი პირდაპირ ვთქვათ, არის რა თქმა უნდა მილიონიც არ არის საკმარისი, მაგრამ მილიონი ბევრად მეტია ვიდრე 100.000 და ვთქვათ 200.000. მაგრამ ის რომ შემოიღეს დაფინანსების დრაკონული კანონები ხო და ამიტომ ვამბობ რომ მანდ იყო ჩადებული რომ ერთ ბანკს შეეძლო 100.000-ის გაცემა, ეგ ამ დათმობაზე წამოვიდნენ და მილიონამდე იქნება აწეული, ანუ ერთ სუბიექტზე შესაძლებელი იქნება რომ ბანკმა გასცეს მილიონ ლარამდე, იმიტომ რომ ადეკვატურია და ლოგიკურია, ხო? სესხი. და არა შემოწირულობა. იურიდიულ პირებს პარტიების დაფინანსება ეკრძალება. იურიდიულ პირებს მართალი გითხრა, მე ამას ვიზიარებ და ძალიან ეს ჩემთვის საოცნებო იყო, ვერას ვერ წარმოვიდგენდი, ნამდვილად ასე პოლიტიკური ოცნება იყო, რომელიც ივანიშვილის ხათრით ასრულდა. ხო და რატო? გეტყვით ახლა 10 წლის განმავლობაში მე ვიყავი 2002 წელს, 2003 წელს საარჩევნო კამპანიის ხელმძღვანელი, 2008 წელს პრეზიდენტად ვიყრიდი კენჭს. 2008 წელს შემდგომ ვიყავი გაერთიანებული ოპოზიციის შტაბის ხელმძღვანელი. 2010 წელს ალიანსის პირობებში აქტიურად ვიყავი ჩართული ფანდრაიზინგში და ასე შემდეგ. არც ერთხელ არ ყოფილა პრეცედენტი, არც ერთხელ ხას უსვამ, რომ თუნდაც 1 ლარი გადმოერიცხოს რომელიმე იურიდიულ პირს ჩვენთვის. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დიდი გავლენაც იყო პერიოდში იგივე გაერთიანებული ოპოზიციის დროს, იგივე ბიზნესთან ასოცირებული ვიყავი საპრეზიდენტო კამპანიის დროს, პირადად გაუგზავნე 500 ყველაზე მსხვილ კომპანიას წერილი თხოვნით, რომ სიმბოლურად 100 ლარი მაინც ჩაერიცხეთ, ეს ჩემთვის ესე ტესტი იყო. 1 ლარიც არ ჩარიცხულა. ასეთივე სტატისტიკა არსებობს ყველა ოპოზიციური პარტიისთვის. აქედან გამომდინარე. აგზალვა რა საჭიროა? აქედან გამომდინარე, ეს თანხები იურიდიული პირებიდან ყოველთვის მიდიოდა ხელისუფლების სასარგებლოდ და უამრავი იგივე გამჭვირვალობა, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოში თუ ნახავთ მის მონაცემებს და ყველას აქვს ეს, ნახავთ თუ ყველა კომპანიას იმ ჭერის ფარგლებში რაც იყო 100.000 ლარი, რამდენი მილიონია ჩაირიცხა. კი ბატონო დავით, მაგრამ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ის საიასთან ერთად ახალგაზრდა იურისტებთან ერთად დღეს უკვე საუბრობს იმ ძალიან ბუნდოვან ცვლილებებზე, რომელიც დაფინანსებასთან დაკავშირებით ხელისუფლება პარლამენტში. რა შეიძლება მე საუბრობ იურიდიულ პირების დაფინანსების შეზღუდვაზე, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს საქართველოში კიდევ კარგახას იქნება ხელისუფლებისთვის ყულობა და ხელისუფლების ყულობაში. ხო, მაგრამ თქვენ ხო იცით რომ ეს ხელისუფლებას არ შეუშლის ბატონო დავით, ხელს დაფინანსება მიიღონ გადაანაწილოს. შეუშლის მან ელემენტარულად უამრავი ფიზიკური 21 მილიონი რო შეიტანოს 60.000 21.000 60.000 არის ჭერი
და ამავე დროს ისიც უნდა იყოს. ბატონო, ჩვენ მომწრე ვართ და მოწმები ვართ იმისი, რომ როდესაც იგივე დანალეჟავას კვირის რეპორტაჟში მასალა იყო, რომ ადამიანებს ჰქონდათ თანხა შეტანილი ნაციონალური მოძრაობის წინასაარჩევნო ფონდში, ისე რომ ამ ადამიანებს საქართველოში არ იყვნენ. რა თქმა უნდა, მაგას ვადასტურებ. ეს მათთვის პრობლემა არ არის 60,000 სახელის და გვარის მოძებნა, რომელთაც ისინი შეიტანენ ამ თანხას. მათ საარჩევნო ფონდში. ეს პრობლემას უქმნის მხოლოდ და მხოლოდ და მხოლოდ ივანიშვილს, ხო? ივანიშვილს, ანუ ერთადერთი ეს ივანიშვილს არა ყოველს გადამარჩეს. კიდევ ერთხელ ვამბობ, 10 წლის განმავლობაში ერთი პრეცედენტი არ ამაქვს და თუ ნახავთ, რომ ახალ მემარჯვენეებს, ან გაერთიანებულ ოპოზიციას, ან ალიანს რომელიმე იურიდიულმა ფირმა ფული ჩაურიცხა, მე უკან წავიღებ ჩემს სიტყვებს. ეს ერთადერთი აწყობს იმას, ვისაც აქვს საკუთარი ბიზნესი და შემოდის პოლიტიკაში. ეხლა ეგ რამდენად შესაძლებელია, მე მქონდა საკუთარი ბიზნესი და გამაკიდე ამ ხელისუფლებამ და დამატერორა და რა ვიცი, არა მარტო მე ყველა. და სხვათა შორის მაშინ ბიზინა ივანიშვილს ერთხელაც არ გაჩენია სურვილი, რომ თუნდაც ამ პროტესტი ან რაღაც გარკვეული ფორმით სოლიდარობა გამოეცხადებინა. მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ბიზინა ივანიშვილს აქვს ისეთივე შესაძლებლობა, როგორც ექნება ხელისუფლებას, რომ იპოვოს ფიზიკური პირები და მაშინ ფიზიკური პირებისგან შეიტანოს, როგორმე დღეს ფინახიდაშენმა ხო დაადასტურა, რომ გაფინანსებს ის იურიდიული პირები, რომლებიც გვირიცხავენ ფულს. ასეთივე ფორმით მოახერხებენ ისიც, რომ შეიტანონ. მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს ბევრად უფრო თანაბარ პირობებს ქმნის და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მაკეინმა დემოკრატ სენატორთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანი 2002 წელს მიიღო მისთვის ერთ-ერთი ყველაზე საამაყო კანონი, რაც არის სწორედ ფინანსების შეზღუდვა და კამპანიის გამჭვირვალობა ამერიკაში. იქაც კი პრობლემაა ის, რომ სწორედ იურიდიული პირები ზოგი გუბერნატორთან, ხელისუფლებასთან დაახლოებული სხვადასხვა კომპანიები ცდილობენ, რომ ძირითადად ჩარიცხონ იქ და ეს ყოველთვის იყოს სადავო. ის რომ ეს იყოს გამჭვირვალე და თანაბარ პირობებში ჩაყენებული არის ძალიან მნიშვნელოვანი. პირდაპირ ვამბობ, რომ დღეს ახალ მემარჯვენეებს და ნებისმიერ სხვა ოპოზიციურ პარტიას თუ არა ბიზინა ივანიშვილთან ასოცირებულს ან ხელისუფლებასთან ასოცირებულს არანაირი პერსპექტივა არ აქვს, რომ იურიდიულმა პირმა ჩაურიცხოს თანხა. აქედან გამომდინარე, თუ ეს აიგზავნება და ყველა თანაბარ პირობებში ჩავდგებით ხელისუფლებას გადავაცილეთ ძალიან ბატონო და შემდეგ მე ამას მხოლოდ მივესალმები და ამას ყოველთვის გავიმეორებ. კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენი გამოცდილება. არ შეიძლება როგორც ხელისუფლებაზე მორგებაზე იყოს ცუდი ნათია, ისე დღეს ივანიშვილზე მოვარგოთ რაღაც კანონები არის ძალიან ცუდი. ამიტომ ჩავდგეთ ყველანი თანაბარ პირობებში და ყველამ ვიზრუნოთ ობიექტურ, თანაბარ, ნორმალურ ვითარებაში ამ მომრჩევლის მხარდაჭერას. დიდი მადლობა ბატონო დავით სტუდიაში სტუმრობისთვის. ეს გახდა დავით გამყრელიძის სუბიექტური აზრი. მე და შალვა ხვალამდე გევშვიდობებით ნახვამდის.